რუსი მესაზღვრების მიერ დაპატიმრებული სამი მოსწავლე უკვე თავისუფალია. უშინდილი აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საზღვართან საბეირო ფახულანის მონაკვეთზე ოკუპანტების მიერ დაკავებულმა სკოლის მოსწავლეებმა ქალის წინასწარი დაკავების იზოლატორში რამდენიმე საათი გაატარეს. მოსწავლეები ოკუპირებულ სოფელ საბერიაში ცხოვრობენ და ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე სოფელ ფახულანის საჯარო სკოლაში ყოველდღიურად გადმოდიოდნენ. მოსწავლეების საპატიმროდან გაშვება დღის ბოლოსათვის გამოსასყიდის გარეშე მოხერხდა. როგორც გათავისუფლებული მოსწავლე ყვება, აფხაზები მათგან ქართულ განათლებაზე უარის თქმას და აფხაზურ სკოლაში სწავლას მოითხოვდნენ. მოსწავლის განცხადებით, ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის დროს მათთან ერთად სხვა მოქალაქეებიც დააკავეს და გათავისუფლების სანაცვლოდ 300-300 რუსული რუბლი გადაახდებინეს. დღეს გადმოსვლისას ერთი ნაწილი ბავშვებისა ცოტა ადრე გამოვიდა, მე ეგ საზღვართან ამათ ჩვენი სასკოლო ავტობუსი ელოდება ხოლმე. Да, автобуси даело да данарчен дарченილებს და იმ მომენტში მოვიდნენ რუსი მესაზღვრეები და დააკავეს ორი სამი ბავშვი და სამივე ჩაუყვანიათ штабში. ეგარ ვათავისუფლებს. Ну, сами школы сосало да данарчен халхи вот сазгуре განაცვლა. А, ვიცი და დააკავეს სამი ბავშვი. Ано ეგ 15 წლის ვინც იყო ის ბავშვი გაუსვეთ და 16 და 16-ზე ვიტაგუჭირს.